აი მოვიდა პარასკევი და ეცერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და აქვე სურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მონატრებული ხმა და ყველასთვის საყვარელი, ასე ვიტყოდი მე, მომღერალი დიტო ქისიშვილი, რომელიც ესტუმრა დღეს არ დაიდარდოს ჩემს გადაცემას. დიტო, მოგესალმები, საღამშვიდობის. მოგესალმები ჩემო უმაზესო. რაღაცა სწორედ თქვი ხო, მონატრებული ხმა თქვი, იმიტომ რომ მე მგონი წლებია ვერ და არ სტუმრობდი ჩვენს ეთერს, ხო? ხო, რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, ხო? რაღაც პერიოდი, კი ბატონო, იყო ეს პაუზა, ჩვენს მსმენელს მოენატრენ. კი ბატონო, თუმცა განახლდა ჩვენი ურთიერთობა. ურთიერთობა არც იყო? არც იყო, დაპაუზებული, მოდი ესე. დაპაუზებული იყო, კი ბატონო, შენი თქმისა. ურთიერთობა არა, ნუ რადიო. რადიო ურთიერთობას გულის ხმობ. თუმცა ჩვენი მეგობრობა ყოველთვის აჟურში იყო, სრული ამ სტრესის მიღება. რა შეეხება ახლა მუსიკალურ ამბავს, განახლდა ეს ყველაფერი და ძალიან აქტიურად წავა წინ და წინ. მივესალმები შენთან ერთად, რა თქმა უნდა, რადიო არ დაიდარდოს არაჩვეულებრივი და მე ვიტყოდი ულამაზეს მსმენელს. განწყობას რაც შეეხება, როგორც ყოველთვის ამაღლებული. კოვიდიდან გამომდინარე. იცი რა არის, არც ერთი წელი. ხო, არც მქონია რაღაცა შიშების განცდა, ყოველთვის თან ახლავს ჩემ ემოციას და ჩემს ხასიათს ის, რომ იმედს არ ვკარგავ არასოდეს, თუმცა რა ქვია, იცი რა, შიში კოვიდი შეიძლება არ ქონდა, ეხა არც მე მქონია, მაგრამ აი ეს ერთწლიანი პაუზა ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე, როგორ აი ეს ხასიათი. კი, მე ვიცი ადამიანები, რომლებსაც ისტერიკა დაეწყოთ იქიდან გამომდინარე, რომ ეგონათ რომ აპოკალიფსი დგებოდა და მეორედ მოსვლის წინარე პერიოდები. ვინ მოვიდა რა, ყველა იქით იყურებით. მე ხო განცდა იმისა, იმედისა და პოზიტივისა არ დამიკარგავს, თუმცა ჩვენ საქმიანობას გარკვეულწილად კი არა, ძალიან ცუდად დაეთყო ეს ყველაფერი. მე ვგულისხმობ, ასე ვთქვათ, ყველა ხელოვან ადამიანს ახაკი ბატონო, ერთი იმის თქმა მინდა, რომ აი გარდა სიმღერ სიმღერას მაინც ვახერხებდით, ეხა ასე თუ ისე სახლებში მღეროდით. კი ბატონო, სიმღერები ოჯახში, მეგობრები, ჩემი აუდიტორია, ყავდა ჩემი აუდიტორია, დედა, мама, მე უღლე შვილები. სხვა შორის ეს პერიოდი კარგად გამოიკვეთა იმაში, რომ ჩემ შვილებს ძალიან ბევრი რაღაც ვასწავლე, ის რასაც აქამდე შეიძლება ვერ მომეხერხებინა ასეთი დოზით. ანუ უფრო მეტი დრო ქონდა ის, რომ მათთან ერთად ყოფილიყავი, ხო? აი ერთი რაც არის, თეატრი მომენატრა, სპექტაკლი მომენატრა, ეს მაკლია ძალიან, იმიტომ რომ რაღაცა სპექტაკლი ისეთი ამბავია, სადაც ძალიან დიდი დოზით იღებს სულიერ, ასე ვთქვათ, სიამოვნებას. აი ეს დამაკლდა და მე როგორც ჩვენ სანამ კოვიდი დაიწყებოდა, როგორც ჩვენ აღნიშნე, მე ეთერს მიღმა იყო რაღაც გარკვეული კონცერტების დაგეგმილი, ხო, რომელიც კონცერტები არა, მარტო კონცერტები, მთელი წელიწადი, ესე იგი ეს დაწერილი, ხო, ეს ამბავი ხო შარშან თებერვლის პერიოდში გახდა, უფრო ხო თებერვლიდან დაიწყო, ჩვენ დაგვეწია უკვე, აი 23-24 თებერვალი მახსოვს მე, იმიტომ რომ 22-ში მქონდა ეს კონცერტი, ბათუმის კონცერტი, რომ რომელმაც დაგეგმა მთელი ჩემი წელიწად. ეს იყო ჩრდილო კავკასიაში, ეს იყო საქართველოს ფარგლებს გარეთ, როგორც ევროპა, ასევე ხო, მოკლედ ჩვენს ირგვლივ სამეზობლო ქვეყნებშიც ბევრი კონცერტი მთელი წელიწადი იყო გაწერილი. მარტიდან უნდა დამეწყო ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ჩავიკეტეთ და ვერაფერიც ვერ დავიწყეთ. თუმცა ის პერიოდი, ეს ყველაფერი არ ჩაიშალა, ძალაშია და ეს თავისთავად ხადია, განახლებადია, იმიტომ რომ იმ ადამიანებთან, ვისთან ერთადაც ეს ყველაფერი დაიგეგმა, ყოველდღიურ კონტაქტზე ვარ, ყოველდღიურ ურთიერთობაში ვარ, ანუ მეგობრობ ამ ადამიანებთან და აქედან გამომდინარე, ერთი სული მაქვს, როდის გაიხსნება აბსოლუტურად ყველაფერი, არა მარტო საქართველოსში, სოფლიოში და როდის დამშვიდდება ამ კოვიდისგან ყველა, აი ამის მოლოდინში ვარ შენთან და ყველასთან ერთად, რომ მე უკვე ეს ამბავიც დაიწყოს რა, ის რაც იყო დაგეგმილი. თუმცა დღეს რისთვისაც ვარ აქ შენთან მოსული, კი ბატონო, ნაცნობი სიმღერის შენებური ვერსია, ასე ბატონო, ეს არის სოსო პავლიაშვილის არაჩვეულებრივი სიმღერა, ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილი, განსაკუთრებით ჩვენი თაობის და ჩვენი წინა თაობისთვის. მე არ ვიცი ახალმა თაობა, ანუ ახალგაზრდა, თუნდაც ტინეიჯერებმა რამდენად იციან
ეს სიმღერა, თუმცა ჩემი მცდელობა ზუსტად ამას ვინც იცის გაუხარდება და ვინც არის ის ჩემი მცდელობა ზუსტად ამას ითვალისწინებს, რომ ისეთი სიმღერები, როგორებიც ჩვენ ძალიან გვიყვარდა, ჩვენს ბავშვობასთან ასოცირდებოდა, მათი განახლებული ვერსია შევთავაზოთ ახალთაობასაც, რომ მათაც ეს სიამონოს შეუყვარდეს, ასე ვთქვათ. და ვის ეკუთვნის აი ამ ახალი ვერსიის არანჟირება, ვინ იმუშავა აი ამ ახალ ვერსიაზე? მე დაახლოებით ესე იგი 2 წელიწად ნახევარია უკვე მეგობრობ ძმაკაცობ და თანამშრომლობ მუსიკალურადაც და ისედაც. არაჩვეულებრივი მუსიკოსი უპირველეს ყოვლისა, ეს ხაზგასმით მიყვარს ამის თქმა, იმიტომ რომ ეს ადამიანი მართლა მუსიკოსია და მე არის უკვე ოსტატი ასეთი საქმეებისა, რასაც არანჟირება ქვია. აჩიკო ოშხერელი გახლავთ ეს ადამიანი. მისავე სტუდიაში ჩაიწერა ეს სიმღერა. გარდა ამ სიმღერისა კიდე ბევრი სიმღერა აქვს, ხო, რამოდენიმე სიმღერა, რომელსაც ასევე მოგვაწვდი, როგორც ვისაუბრეთ. აუცილებლად მოვა ეს სიმღერები თქვენი მსმენელებისათვის და უმთავრესი რა არის, აჩიკოსთან კომფორტულია მუშაობა კიდევ იმიტომ, რომ აი სიმღერების ჩამონათვალი დაახლოებით 5 თუ 6 სიმღერა მაქვს უკვე აჩიკოსთან ამ 2 წლის განმავლობაში გაკეთებული, ყველა არის ჟანრობრივად ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული. ზოგი სიმღერა არის ფოლკლორული სიმღერა, რომელსაც ნაწილობრივ რაღაცა ჯაზ ვერსია მოუგონეთ და ჯაზ ვერსიით, ოღონდ არ დავკარგეთ ის თავარი ფუნდამენტი, რაც არის, იმას არ გავწდით. მე ზოგადად ეს თირამე ჩვევია, რომ არ უნდა დაიკარგოს ჩემ ასე ვთქვათ ნამუშევარში თავარი, რაც არის. ანუ ფუნდამენტურს არ ვკარგავთ, უბრალოდ იმას ვალამაზებ. ეხლა მითხარი სოსომ რომ მოისმინა ეს ახლებული ვერსია, როგორ რეაქცია ჰქონდა? როგორ შეაფასა? აუცილებლად უნდა ვთქვა თქვენი ეთერის საშუალებით აქაც, რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა სოსო პავლიაშვილს. მე ძალიან მიყვარს მისი. მეც ძალიან მიყვარს, ხო, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი ალბათ 3-4 წლის და ჩემი ასე ვთქვათ სასიმღერო ასპარეზი, თუ მე გამომივლინდა იმის ნიჭი, რომ მე შეიძლება მე მომავალში მომღერალი გავხდარიყავ, ეს მიეკუთვნება ყველაფრით, უკავშირდება სოსოს. ეხლა იცით რომელი პერიოდია, ხო, როცა იურმალაში იმარჯვა და ასე შემდეგ და ტელევიზიით რო გადმოიცემა და ვაკეთებდი მის პაროდიას. უბანი იყო ჩემი სცენა და აუდიტორია უბნელები და ზუსტად იმ პასაჟებს ვაკეთებდი, რასაც აკეთებდა სოსო და გამომდიოდა კარგად. ანუ ეს სიმღერა კიდე ყურში მთელი ცხოვრება თან მახლდა. და ამიტომ გადავწყვიტე რა, რომ ეს სიმღერა ხელახლა ჩემეული ვერსიით მიმეწოდებინა ჩვენი მსმენელისთვის თუ მაყურებლისთვის. საინტერესოა ჩვენ გავაჟღოთ. ხო, სოსოსაც რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა. ასევე უნდა უთხრა ჩვენს შუამავალს, მე ასე ახლოს მქონია კი საუბარი, ახლოს არ ვიცნობ სამწუხაროდ და მაქვს იმედი რომ გავიცნობ და დავძმაკაცდები კიდეც. თუმცა დათო მოვიკითხოთ აქედან, დათოს მინდა ოქიტაშვილს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, პატრიცემულს, ასევე მეგობრობთ და ასევე ეძახით დონ დავით პატიცემული, რომელმაც ითავა და ვედიტო როდის შეიძლება ეს ითავა შუამავლობა და შესაბამისად დაიწყო ამ სიმღერის კეთება. არა, ეს სიმღერა დაიწყო, ამ სიმღერის კეთება დაიწყო სექტემბრის თვეში, დაახლოებით თვე ნახევარი დაჭირდა, იმიტომ რომ მოსაძიებელი იყო ფორმა, მოსაძიებელი იყო ხმის ჟღერადობა, რა ხმის ჟღერადობით გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა ყოფილიყო თანამედროვე და არ დაკარგულიყო ძველი, ჰარმონიულად თავისთავად ხდია თავიდან ბოლომდე, ზუსტი სიზუსტით არის გაწერილი. და ნუ სადღაც თვენახევარი დაგჭირდა საამისოთ. მე უკვე ჩემი მეგობარი, ჩემი ძმა, შემიძლია არ თქვა, ბესო ყარაცხელია, რომელმაც სიმღერა როგორც კი მოისმინა, ეგრევე თქვა რომ მე ამის კლიპი უნდა გადავიღო და როგორც ტუზი რო გეცემა ხო იმაში, რა ქვია, კოვიდის პერიოდში მით უმეტეს ჩაკეტილი რო ხარ და მოზღვავებული რო, აი ასე ქონდა ყველა ბიჭებს, ქონდა მოზღვავებული იმას თავისი შემოქმედება, მე ჩემი, აჩიკოს თავისი და ესეთი მართლა გულწრფელი პროდუქტი გამოვიდა. კლიპიც არაჩვეულებრივი პროექტია. მთელი პროექტი, ხო, ასე რომ ბესო ყარაცხელიასაც, ჩემს ძმასაც ამ კლიპის რეჟისორს ძალიან დიდი მადლობა. ასევე ოპერატორი ყო ძალიან კარგი კაცი. მოვიკითხოთ ხო, ვიღაც გენიოსს ეძახით ამ კაცს, ჩვენი ძმა კაცი არის და ჩვენს გენიოსას მოვიკითხავ კიდე და მადლობას გადაუხდი აქედან. და სანამ ამ სიმღერას გავაჟღერებდეთ, მოდი, აი, გიტარა და ლაივი შევთავაზოთ ეს რადიო მსმენელებს. ბოლო პერიოდში რასაც მღერი ხოლმე, ხო, აი რაღაცა
მოიცარ სკოლაში როგორ კერძო საუბრები რო იყო სკოლაში, ხეთ? ხო და აი კერძო კოლექტივში რო ვიკრიბებით ჩემი სამეგობრო, ყველა აქცენტს აკეთებს იმაზე თქო. რა მოსიმღერაზე? არ ნახე ეთყობა, მე თვითონ ვერ ვამჩნევ ამას, იმდენად მაგ მოზღავებული ეს თეატრი და სპექტაკლი. ბოლო პერიოდში სხვა შორის ეს ჩაკეტილობა კიდე იმაში გამომადგა, რომ ხელახლა ვნახე თითქმის ყველა ქართული ფილმი. ხელახლა ნახე. ანუ ასე თუ ისე მაინც კარგად აისახა კიდე რაღაც რაღაცეებში ეს COVID-ის თემა. ხო, იმიტომ რომ მე არ ანუ ყოველთვის მინდა რომ რაღაცა ბავშვებთან ურთიერთობა პირველი რაც აღნიშნე. ბავშვებთან ურთიერთობა, ბატონო, ის მასალა რაც მე პრაქტიკულად მაგ მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში გავლილი საოპერო ხელოვნება იქნება, თეატრს გულისხმობ, აკაც რაღაც მონდა სპექტაკლებს, დრამატულ თეატრებს გულისხმობ სპექტაკლებს. ესენი რაც პრაქტიკულად მაქვს ნანახი ავდექი და უკვე ინტერნეტის საშუალებით ვისი მოძიება შეიძლება და თითქმის ავიდან ბოლომდე ყველაფერი ვნახე. ხო, მოვიკითხოთ სოსო პავლიაშვილი, რომელიც მისი შემოქმედება მართლა და მისი რეპერტუარი უკავშირდება ჩვენს ბავშვობას, აი 90-იან წლებს, სხვა შორის მეც ძალიან ძალიან მომწონდა მისი სიმღერები, აი ბავშვობას გულისხმობ. და ის კონცერტები, რასაც მეც მართავდი, ყოველთვის რაღაცა სოსოს რეპერტუარით შემოვიფარგლებოდი ხოლმე. მე მისი საშემსრულებლო მანერა მო. ნუ ეს სიმღერა, აი რა სიმღერებსაც ქნის. ყველა არის ძალიან სასიამოვნო. ძალიან სასიამოვნო მოსასმენია და მელოდიური, ჰარმონიული და თან რო ახლავს თავის საშემსრულებლო გულწრფელი ემოცია. ეს არის ძალიან მაგარი. თავარია. გარდა იმისა, რომ არის უმაღლესი დონის მუსიკოსი, ვიოლინოს ოსტატი, პარალელურად ჯაზის განხრით არის უდიდესი, პლუს დამატებით არის უმაღლესი დონის არტისტი და მე აი ზუსტად ეს მომწონს. ჩამოვან რაღაცნაირად. ხო, მეც მაქვს იმედი, რომ ხო რაღაცას გავაკეთებ ისეთი. ეხა შეგვიძლია რომ ვილაპარაკოთ ბევრი, იმიტომ რომ მოგვენატრა თითქოს, ხო, მისი სცენაზე ნახვა. ნამდვილად ყველა ქართველი, ყველა ნიჭიერი ქართველი არ აქვს მშობა, სად იმყოფებიან ისინი, მე მინდა წარმატებები უსურო, სადაც კარგად არიან და სადაც შეუძლიათ თავისთავად რომ თავისუფლად ესე გულწრფელად შექმნან და დადონ კარგი მასალა. კარგი პროექტი. კი, მსოფლიოს ჩვენს თავს თუ გავაცნობთ ზოგადად, ის ვინც ძალიან მაგრები ყავს, ხო? მეტს ეცოდინება რა ქვეყნის შვილები. კი, აბა რა, ეს ყველაფერი საქართველოზე აისახება, კარგი. საქართველო ხომ ნიჭიერების აკვანი. ხო. კარგი, მოდი გავაჟღეროთ მაშინ შენი ახალი სიმღერა. მე მინდა წარმატებები გისურო. თბილისი და თბილისელები ჩემოვა. მადლობა ღმერთს, რომ თბილისელი ვარ. კი ბატონო. აი ესეთი სახელწოდება აქვს ჩვენს ბაზაში. ანუ ეს არის ახლებური ვერსია ყოველთვის ნაცნობი სიმღერის და როგორც აღვნიშნეთ, ახლა თინეიჯერები ვინც არიციან ეს სიმღერა ფიქრობ შეიყვარებენ. ისეთია. მეც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხო, გემრიელი და სხვათაშორის არ დაივიწყოს სიტყვა. წარმატება უნდა მითხრა მე ბოლოში, ხო? კარგი, მიდი. ხო და ამ სიმღერის ვიდეო კლიპშიც არის ზუსტად ასე. ანუ ეს ვიდეო რგოლი უკვე არის ატვირთული YouTube-ზე, ხო? კი ბატონო, როგორც YouTube-ზე, ასევე სატელევიზიო პრემიერა. კი ბატონო, სატელევიზიო პრემიერაც ჰქონდა სულ რაღაც ერთი კვირის წინ ამ სიმღერას და უკვე კარგი გამოხმაურება აქვს, ძალიან ბევრი ნახვა აქვს. და თავარი რა არის კიდე ის თქმაც მსურდა. რაზეც წარმატებები უნდა გესურო. ხო. ამ ვიდეო კლიპშიც ნაჩვენებია ძველი თბილისი, აი ავლაბარი, ზემოთ ელია და ახალი, უკვე მოდერნისტული თბილისი. აი ეს ორივე სინთეზში არის ძალიან ლამაზად და მე ძალიან მიხარია, რომ კიდევ და კიდევ უფრო განვითარდება ჩვენი ქალაქი, ჩვენი ქვეყანა და პლუს ის სიძველეები, რაც ზოგ შემთხვევაში ნამეტანი ძველია. ხო, მინდა რომ შენარჩუნდეს, აღდგენა მოხდეს, რესტავრირება მოხდეს, იმიტომ რომ ის არის ჩვენი. კიდევ რამსურს. კიდევ რამსურს, ჩემო ლამაზო. აბა რას გეტყვი კიდე. შენი სიკეთე. სანამ წარმატებებს გიშო. ხო, შენი სიკეთე მსურს, მუდმივად შენი მომღიმარი სახე, შენი ცქრიალა თვალები მსურს. მადლობა. გინდა გავაქცევ. არა მე სხვა. არა მართლა შემიძლია ხო? არა მე დედაქალაქთან დაკავშირებით მიგულისხმ. ა კიდე რა გსურს ხო? არა ის დავამთავრე და მე როგორ შენი ისე ლამაზად მიყურებ ჩემო ულამაზო. კარგი, ახლა მითხარ რადიო მოგენატრა თუ არა? აი ზოგადად რადიო
ვიდეოს გულისხმობ, იმიტომ რომ ჩვენ მაგრითაც კოლეგები ავით ერთი პერიოდი მე როგორც ვიცი და იცის მონატრება, მე ასე მგონია, თუმცა მე აქ გახსნის დღიდან აქ ვარ და ეს მონატრების შეგრძნება ორ დღეში ერთხელაც მაქვს ხოლმე და გულწრფელად ვამბობ, ნამდვილი ვეტერანი ამ სფეროსი და ამ ასე ვთქვათ ხო, კარგი წარმომადგენელი ხარ ხო აქ ევროპის და დიდი ხანია რადიოსთან გაქვს შეხება. თუმცა არც ჩემია ცოტა, იმიტომ რომ 8 წელი ცოტა არა. ხო და მონატრება? ხო და აი მანდ მივდივარ, აი იმიტომ ლაპარაკობ ამდენ. მაგას ვიცახი ხო, მონატრება ნახე რა იცის, ხო? მიკროფონს ცოდნია, რადიოს მიკროფონს ცოდნია, აი ზუსტად სცენის მტვერი ეს ზუსტად იგივეა რადიოს თავისი ასე ვთქვათ მტვერი რო ახლავს თან. მართლა საოცარი ამბავი. ხა და მე მივხვდი ამ და მე სხვათაშორის არასოდეს არასოდეს არ მქონდა ხო აი შინაგანად რომ მე შეიძლება ყოფილიყავი რადიოს სამყვანი. მოხდა მე ასე ვთქვათ ჩემი და ჩემი უკარგესი მეგობრის ხარდან შემოთავაზება, ნიკას ვგულისხმობ ჩვენს მეგობარს ხაჩიძეს, მოვიკითხოთ ჩემი ულამაზესი ნიკა და მადლობა მას ზოგადად. უკეთილშობილესია. კი ბატონო, ნიკა არის ნათლია ჩემი. არა, ნათლი არის, რადიოს ნათლია ქვია. რადიოში მოწამლის ნათლი არის ნიკა ჩემი და გულწრფელად გეტყვი, ისე მოვიწამლე ამ ყველაფრით, რომ აი თუ სცენას ვამბობ, თეატრალურ სცენას თუ ვამბობ, საკონცერტო სცენას, კი ბატონო, ერთი აი ეს სამი არის ჩემთვის როგორც მრწამსი ზუსტად ისე. რადიო სივრცეც ასეთია. მომენატრა ასევე ჩემი მსმენელები, რომლებთანაც მქონდა ფანტასტიური ურთიერთობა, ძალიან კარგი, თბილი, გემრიელი და ესეთი. სხვა შემთხვევაში მე ცოტა ემოციური კაცი ვარ, გაიგეთ. ნამეტან თბილის თუ მიხსენებ, შეიძლება ავტირდე რა და მყავდა მე ისეთი მსმენელები, რომლებმაც იცოდნენ ჩემი ეს ეგრეთ წოდებული ტოჩკა და სისუსტე და აი აქ რომ მარტყავდნენ, არაერთი ეთერი ყოფილა, როცა ჩემი ეგრეთ წოდებული წრემლები ხმაში უნახავთ. ძალიან მომენატრა გულწრფელად გეუბნები. მე წარმატებს გისურვებ და იმედი მაქვს ეტაპობრივად აი ეს რაც მოგენატრა ყველაფერი იქნება შესხორებაში. კი ბატონო, მეც მაქვს იმედი ჩემო ლამას. წარმატებები შენ სიმღერას, რომლის ავტორიც გახლავთ სოსო პავლიაშვილი, ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტომარი იყო დიტო ქისიშვილი. მოისმინეთ, შეაფასეთ, რა სტორია შეიყვარეთ დღევანდელი დღიდან, უკვე შეგიძლიათ მოითხოვოთ სიმღერა და დიტოსთან ერთად იმღეროთ სიმღერა, რომელიც ყველამ ვიცით.